ესეთი მოსაზრება არსებობს და მისასალმებელია, ანუ თუ არ არის ესე ძალიან ნუ ძიმე კატეგორიის დანაშაულები ჩადენილი სახელმწიფო მოხელეთა მიერ გარკვეული შეღავათები იქნეს გამოყენებული ასეთ შემთხვევაში. Მაგრამ ესე იგი უშუალოდ მაგალითად ჩვენ იურიდიულ კომიტეტში უშუალოდ ამ კანონპროექტზე ჯერ არ ვმუშაობთ. Მე ვერ გავიზიარებ თქვენს პოზიციას, რომ ბატონო ბიძინას მიერ ნათქვამ იყოს ესე, რომ ეს არ შეეხება სასამართლო დანაშაულებს. Მე არ ამგონია, რომ ეს ამ კონტექსტში ყოფილიყოს ნათქვამი. Სამწუხაროდ ახლა მე ზუსტად და სიტყვასიტყვით არ მახსოვს ეს გამონათქვამი. Da, მე მგონი უშუალოდ მოსმენილიც არ მაქვს, მაგრამ უბრალოდ შეფასებები მაქვს მოსმენილი და ვიცი, რომ ესეთი გამონათქვამი არსებობს. Მაგრამ რა თქმა უნდა, თუ საუბარია რაღაც გარკვეულ ამნისტირებაზე ასეთ ქმედებების, ეს არის ისეთი ქმედებები, რომელიც არის დანაშაული. Დანაშაული მხოლოდ სისხლისსამართალში არსებობს, სხვაგან დანაშაული არ არსებობს. Და თუ დანაშაული არ არსებობს, რის ამნისტიაზე და რის პატიებაზეა საუბარი, ხო? Ისე რომ აქ ალბათ სწორედ სისხლის სამართლის დანაშაულები იგულისხმებოდა, მაგრამ ვიმეორებ, მე მიჭირს სრულფასოვანი კომენტარის გაკეთება. Მე ვიცი, რომ ესეთი მოსაზრება, ესეთი პოზიცია იქნა გამოხატული. Და აბსოლუტურად ვიზიარებ, როგორც იურისტიც და როგორც პარლამენტის წევრი ამ პოზიციას, ვინაიდან თუ არ არის მართლაც ესეთი მძიმე კატეგორიის დანაშაულები ჩადენილი, არ არის საჭირო, რომ ვინაიდან ყველა სახელმწიფო, რადგან ცუდი პირობები იყო შექმნილი საჯარო სამსახურისთვის. მოხელეთა უდიდეს ნაწილს ალბათ უწევდა დანაშაულის ზღვარზე საქმიანობა და ამიტომ არ არის საჭირო ახლა ყველას დასჯა. Თუმცა ალბათ მხილება უნდა მოხდეს ყველა შემთხვევაში, უნდა დაფიქსირდეს, თუ არის კონკრეტული დანაშაულები ჩადენილი, ამას ითხოვს პასუხისგებლობის გარდუალობის პრინციპი, მაგრამ დასჯა, რა თქმა უნდა, არ არის საჭირო ყველასი.